საქართველოსი თუმე აქტიური მოსახლეობის დაკანონებული ძარცვა აფრიკის ქვეყნებში, სამხრეთ ამერიკის ქვეყნებში და მათ შორის საქართველოში იარაღი შედიოდა, ესე იგი, ადგილზე სახელისუფლებო მოხელეების მოსყიდვით, ფულის გათეთრება, იარაღით ვაჭრობა და ნარკოტიკები. Am ეს ყვავის საქართველოში სამივე და ამის უკან დგას მერაბიშვილის უწყება. Მეცნიერების დასკვნით, ექსპერტების დასკვნით, მოსახლეობისათვის საჭირო პირველი მოხმარების საქონელი საშუალოდ 50%-დან 80%-ამდე ხელოვნურად არის გაზრდილი.